ჰქონდა, უნდა ხავდეს აუცილებელია. ის არაფერი გამოამთავრობიდანა. თუ ესენი არ მოშორდნენ და თუ ესენი არ მოგვაცილეს, ცაცალკე არაფერი გამოძდის და რო შეერთდებიან, ყველაფერი გამოვაშვილო. უნდა ხავდეს დიახ. ესენი არაფრათა რო მიმამჩნია, არაფრათა რო არ განაშვილო. თითო რო ერთმენც ეკმეჭამეთ. ხალხ რა პატივი უნდა ხვდეს ამთავრობამ, არა? სიღარიბის ზღვას მიიყვანა. ხალხი შიმშილით ხოცება. ცოტა ეს პენსია რა, თუ თვითონ ათასები უნდა და 3000ები. ჩვენი გოყოფა, ჰა? წამლები ეხლა წამალზე უნდა შევიდე. და ვთვლი რომ არ ამყოფნის წამლის გულად. ესა თავრობა არის, არაფერი თავრობა, საციხეთ კი არა, უნდა მკრტონ მაინც თუ ამ სიტყვას. ძავი ერთობლივად უფრო რაღაცას გადაწყვეტენ, უფრო სხვა ბევრი აზრი უფრო ის არის, რავი, მეგრეთ უფრო კარგია, რომ ყველა შეეკითხო და მე ერთიანად გადაწყვეტოთ, რომ აი რა უფრო უკეთესია. არ მეფიქრე ამაზე. ყავდეს. უნდა ყავდეს. რატომ ფიქრობ ასე? რატომ თვლით რომ საჭიროა? როგორ გითხრა, თავიანთინება ეს ოპოზიცია თუ პოზიცია, ყველას უფლება აქვს რომ თავისი კანდიდატი ყავდეს. უნდა ყავდეს. აი რატომ ფიქრობ ასე? რატომ არის საჭირო? თავრობის ოცნების კანდიდატი და დაამარცხოს ამან. აუცილებლად. მუდამ საჭიროა. უნდა. აუცილებლად. აი რატომ თქვით, რატომ არის საჭირო? იმიტომ რომ უფროსის გარეშე ჯერ ერთი არაფერი არ ხდება და ვინცაც დაინახავს ხალხი რომ ცოტა ისეთია ალბათ სჭირდება ქვეყანას აუცილებლად. ძალიან თანაც. კი, როგორ არა? უნდა. რატომ ფიქრობთ ასე? რატომ არის მნიშვნელოვანი? საჭიროა და ისინი არაფერს არ აკეთებენ. ანუ საერთო კანდიდატი უნდა ყავდეს ოპოზიციაში. კი. საჭიროა.